მოგესალმებით მეგობრებო, როგორი ტრანზიშენებია დაინახეთ ზემოდან რაღაცა. უცებ დრონის კადრი შემეძლო, მაგრამ მაგნეიც არ გვინდა რაში გვჭირდება, ხო? დიდი ხანი არ ჩამიწერია, ვიმეორებ სეივების შემდეგი ეპიზოდი და მე მგონი დრო არის თან. წინა სეზონი დასრულდა, ახალი სეზონი იწყება და ამასთან დაკავშირებით დროული ვიდეო იქნება მე მგონი. ასევე ახალი სეზონი დაიწყო ზეტა და სპორტზე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ჩემი პრომოკოდით ისარგებლოთ რაბან და არა მხოლოდ ახალ რეგისტრირებულებზე, არამედ შეგიძლიათ ნებისმიერ თვეს გამოიყენოთ პრომოკოდი რაბან და 30%-იანი ფასდაკლება გეკუთვნით ჩემ მაყურებელს და არა მარტო ჩემ მაყურებელს, ვიღაცას უთხარით, იქ შინაური იქნება, რაღაცა იქნება, რა ძალაა სრული საფასურის გადახდის. მოკლედ, როგორც დაგპირდით ადრე, რომ ჩემს ყველა გადაცემაში ჯორჯიან 74-ის ერთ-ერთი უცვლელი წევრი დოლა იქნება მეთქი, აგერ ბატონი დოლა, აგერ გახლავთ ბატონო და გამარჯობა, როგორ ხარ კალო? ძალიან ნაცნობი სახე გაქვს სხვათა შორის. ცნობენ? უნდა გიცნონ წესი და რიგით. კი, ჩემ ვიდეოში უკვე მეორედ ხარ, ხო? მესამედ მე მგონი. შენ რო იყავი ჩვენ არხზე იმ ვიდეოში, ეგეც შენი ვიდეოებია სულ ყველა და. რა გინდა რო ქნა მეგობრებო, აი ესე რა ვქნა, ვეხმარები რომ რაღაცნაირად ამ YouTube-ს რო დაანებეს თავი, ეგეთი ხალხი მოუყარო, იქნებ რაღაცა გავაღვივო ამ დამწვარ გულში და იქნებ დაიწყოთ ბოლო-ბოლო ეს YouTube-ი ახლიდან. ბიჭებო, რაღაცა პირობა რო გასცეთ. არ გინდათ? შენ როდის და შენ როდის? რაღაცა გითხარი, რაღაც დაგვაიმედეთ. მომატყუე. ზეგ ვიწყებთ, ზეგ დავიწყებთ ეგ. ახლა მომატყუა აბა. კალო, შენ აი გავისაუბროთ ვიდეოს მე და შეიძლება რაღაც კოლაბორაციები ერთად გავაკეთოთ. შეიძლება, არ იქნება აი ეს არის ჩემი YouTube არხი, რაღაც ურთიერთობის საწყისი აღმოჩნდება. ძალიან კარგი. ბიჭებო, ვახ, კარგი. წესები იცით, ხო იცით რაც ხდება? სეივებს ვამეორებთ. ნუ მე გადავწყვიტე რომ წინა სეზონის სეივები ამოვიღო, ესე ხუთი სეივი იქნება. სხვა რამეს არ ვიღებ, მარტო სეივებს ვიღებ. არხები, ყველა ორივესი აღწერაში. TikTok-ი გამოიწერეთ ჩემ. მე მინდა რომ ბიჭი განვითარდეს და TikTok-ი გამოიწერეთ, რა გავაკეთე. კაი, გამოიწერეთ. მოკლედ, აი ეს სეივი ბიჭებო, ნახეთ. მაგრამ აქ პრინციპში ერთი კაცის ჩართულობაა საჭირო. მაიკ მაინანი თუ როგორ არის ამის გვარი? მენიო. მენიო? მენიო. შენ ფეხბურთს მცოდნე ხარ და ძალიან მაიკ მენიო. მაიკ მენიოს ეს არაჩვეულებრივი გასაოცარი სეივი ნახე. რთული იქნება. თქვენ ეცადეთ რომ ზუსტად იგივე კუთხეში დაარტყათ და დანარჩენს მე მივხედავ და მე თუ ვერ მივხედე, მერე ჩემი შვილები გავაგზავნებ. ვიღაცა მიხედავს. რაღაცა იქნება. დავაი წავიდა. არა, არა. შენი. აი, არა უშავს, რთულია. კალო, აწიე მაღლა. დავა. ვაიმე რა კაი იყო. კაი იყო, კაი იყო. კაი იყო, მაგრამ ჩქარი ხარ. საჯარიმოში შეიძლება დარტყმა გვირია. არა. ახლოს იყო, მაგრამ მაღალი უნდა ყოფილიყო. მაღალი უნდა, მაღალი. აი! ეგ იყო, არა? იყო რო? არ ვიცი. ერთი იყო, და მე ეგრე მომეჩვენა. მოკლედ რავი რა, ჩვენ რაღაცები ვცადეთ, ძალიან ბევრი ვცადეთ და იმ სეივს დავტოვებთ რა, იმედია ყველაზე ახლოს ეგ არის რა. ყველაზე ახლოს კი არ მგონია რომ ეგ იყო რა. მეორე სეივი. ეს არის მამარდა. მამარდას იმდენად მაგარი სეზონი ქონდა, ისედაც მაგრად მევასება, რო უყურებ, რავი, ჩემი აზრით დღესდღეისობით მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა და მამარდაც იმსახურებდა ამ ტოპ ხუთეულში გასამეორებლად. რას იტყვით თქვენ? რა თქმა უნდა. ხო? ვაიმე, ცოტა იქით რო ყოფილიყავი. ნუ ცოტა შორიდან უნდა. აუ, კარგი ეგ რო წამოსულიყო იდეალური იქნებოდა რა. მაგრამ ცხრიანი იყო ხო იმინი? გახურდი მაგაზე. ვაიმე! რატო არ არა და იმ წერტილში იყო. ზუსტად. აბა! ბიჭო, ეგ რისი ბრალია, იცი? 50 ჯერ რო არც ერთხელ არ წამოვიდა, უკვე მზად აღარაო. ეხა რო გამოვიდა. შემოვიდა სპეცი, წადი ბიჭო, არა, ჩაუსვი ორთქლს თუ გამოვიდა. ბიძაკაცები რო შემოვარდებიან, ხო იცი სტადიონზე? მაიტა ბიძი, მაიტა და ისა, რო ყირავდებიან. არა, ახლო. აუ მამარდ, რა ბურთი აიღე ამისთანა ჩემი. ეს ვალენსიაში აიღო ეს ბურთი, ხო? ხო. ბილბაოს. მაინც მიდიოდი რა, რა გეშვა იქ დედა. არა. ბიჭო, გითხრა რა უნდა გექნა? არა, ახლოს ვართ, აი გრძნობ რა. ეგა, ეგაა ძმა, აი ეგ იყო. ეგ იყო ბრატ, ერთი. აი, ალბათ სახეზე მეტყობა რამოდენოფლიანი ვარ. ერთ ნახევარი საათია მარტო ამ ერთ სეივს ვეჩალებთ, რომ გამოვიდეს. მამარ, თუ გადადიოდი მაგ ვალენსიიდან, რომ გაგეშვა მართლა ეგ გოლი, კარლოსი არ იყოს, კარგი იქნებოდა. რაღაცა მიახლოებული გავაკეთეთ. ეხლა შევისვენებ და მესამე სეივზე გადავალთ. ეხლა მესამე სეივი ბიჭებო, ეს გადამიხვიეთ ხელთათმან, ხელი არა მაქვს ცალი და ეს მგონი მარტივია. ეგ მარტივია. ხო? შეგახსენებთ ჩემი პრომოკოდი შეგიძლიათ რაბან ისარგებლოთ 30%-იანი ფასდაკლებით ზეტატა სპორტზე და უყუროთ ლაივ ტრანსლაციებს და თქვენ საყვარელ გუნდებს უგულშემატკივრობთ. ზეტატა subscription-ს ვაჩუქებთ. რაბან პრომოკოდი. რაბან პრომოკოდი. ხო, ფულის გადახდა მოგიცე. დავი. ბიჭო, მგონი რა. არა. უფ! ეგ არის ბრატ. გაჩვენებთ ეხა სომერის ერთ-ერთ უგიჟეს სეივს. იან ზომერი. იან ზომერი, მაგრამ სომერი აწერია, გაიგე და? არა, გერმანულ ტექსტზე ითქმის როგორც ზ. აა, всё, კაცი მცოდნეა. ნახე. მეოთხე სეივის დრო არის. დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რა ვიცი, 100 000 იქნებ მიუკაკუნთ. ამ ფეხზე. დაიმედავთ კაცუნდი ბიჭო. ძალიან ადრე შემოხვედი, კარლო. წამ. არა, ეს იდეალური. როგორ ავიღო ბიჭო, აქედან? შენ იცი რას აკეთებ, ჯერ დგები, მერე ხტები. ზომერმა იცი რა ქნა, წავიდა და ჩაუწვა ეგრევე. ეგრევე გადაწყვეტილი ჰქონდა რომ გადაწყვეტილი ჰქონდა რომ უნდა გადამხდარიყო, კი. არჩი როგორ იცი? რო ვიცი ვერ ხვტები. თამაშისას ინსტინქტურად ხდება ეგ ყველაფერი და აქ იმენა რო ვიცი. აი იმამდე რა. ჰა. ვა რა, ძალიან სუსტად გამოვდივართ ბიჭებო ამ ვიდეოში. არა უსვამს, არა უსვამს, მე. მოდი ცადე ერთი. მოდი აბა. ნახე რა უნდა გააკეთო. აქედან და აქედან უნდა გადახტე და უნდა მოიგერიო ეს. ეხა ნახე შეძლებ? ბავშვს რა მთელი ძალი დაარტყი რა. აბა. ნახე ბავშვს რა ნახოთ ახალი თაობა რას იზავს. ეხა ნახე ბავშვს რა მიდი აბა. მიდი. ბიჭო ხო არ უმერავ. დებილია. ეს მეკარეა პროსტა და. მიდი. აუ ეს ბიჭო მგონი. შენ კაიფში ხო არა? აი მე ცოტა დაგაკლდა, არა უშავს, მაგა. მიდი, რამოდენიმე ცდა გაქვს. არა უშავს. ნახე იცი რატო არ გამოგდი, იცი ელოდები, წინასწარ გადახტე. დავაი. წათი. ყოყო იმე ცოტა გიორგი ხელები რა კაი იყო. ბოლო ცდა გაქვს იცოდე, ჩათვალე შენზეა დამოკიდებული ყველაფერი. წადი. აბა ეგრე. აბა. ყოჩა. შეუქმენი ის რეალობა შეუქმენი რომ ბოლო წუთია რაღაცა შენზეა დამოკიდებული და ეგრე. აი ეგ აი მწვრთნელების მთავარი მუღამი რომ ბავშვს მოტივაცია მიცენ, გაიგე? კამერაში უყურე რა ქვია შენ? გიორგი. მე გიორგის კი გეძახი, მაგრამ იქნებ საბა ქვია. არა. რამდენი წლის ხარ? 11. თამაშობ სადმე? დიახ. სად? ხილიანზე. ხილიანზე თამაშობ. ისა მთვარის გლობუსი. მთვარის გლობუსი? მოკლედ, დაიმახსოვრეთ ამ ბავშვის სახელი გიორგი გუნთაიშვილი და არა საბა გუნთაიშვილი. გიორგი გუნთაიშვილი დაიმახსოვრეთ, უეჭველი უნდა ითამაშო დიდი ფეხბურთი. პირველ მომენტში, აი ეგრე, დავაი. წადი ახლა. კაი ბიჭი ხარ. ეს რაშფორდს უღებს მე ხო რაშფორდია? დონარუმა. მიხვდი? დონარუმაც ერთ-ერთი გამორჩეული იყო ამ სეზონში, ალბათ საუკეთესოც კი. საუკეთესო თუ არა, ერთ-ერთი საუკეთესო მაინც იყო დონარუმა. აქედან შემოაქვს ესე, კიდე უფრო შეგნეთში აქვს და შტერფით ურტყობ ცრიანს. ურტყობ და აი ამით უნდა აიღოს. აი ესე კი არ უნდა აიღოს, აი ამით უნდა აიღოს. მაგარი მეკარეა. არა? კაროჩე. აი ოდნავ მოიწიე. კიდე აქეთ? და აი ესე წადი, არ გასწორდე. არა! ეგრე წადი, რომ დაბლიდან მარტივად არ. მეკარეობას მასწავლის. გადახტომაც აღარ შემილია, მაგრამ წაიღე ეს ჩემი ბურთები და გამოიყენე. გამოყენება იცი როგორი ვიცი? რას ვაზრობ? რას ვაზრობ? იცი შენ? ვაიმე, გადახტი რაბა, გადახტი. ბიჭო, ორგანიზმი არ მიშავს. მე მგონი ვეღარ ხტებ აზრი აღარ არის. ოი! ეგა. კაროჩე, რავი, ბიჭებო, ბოდიში და არა უშავს კაცს ხდება ხო. მონეტიზაციიდან ცოტა ჩარიცვე და ეგ. გამეტანი. მადლობა. დასებული მაქვს ხელები დედას. პირიქით, მადლობა. მადლობა მოტოვებთ. დასრულდა ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ამ ხალხის არხები, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება. ზეტატა სპორტზე შეგიძლიათ 30% ფასდაკლებით ისარგებლოთ ჩემი პრომოკოდით. გათამაშების ვიდეო იქნება ძალიან მალე. ანუ ველოდები ეთომს, რომ რაღაცეები იმას წაქნას და ძალიან მალე შემოგთავაზებთ. ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა და მაგიტო. კი, ვასრულებ ეხლა. აი. კი.